რაც შეეხება რეგიონულ კონფლიქტს, რასაც რაც ჩანს, რეგიონული კონფლიქტი უკვე დაწყებულია და მიუხედავად იმისა, რომ მას შეიძლება აღქონდეს იგივე ტიპის სახე, როგორიც არის მაგალითად იგივე უკრაინაში, იგივე ისრაელის მიერ სირიის და ერაყის ტერიტორიაზე განხორციელებული დაბომბვები, რომლის სხვა მიზანიც არის ძირითადად პროირანული ფორმირებები, ლიბანის საზღვართან მიმდინარე შეტაკებები და დღეს მომხდარი ისმაილ ჰანიეს ლიკვიდაცია ირანის ტერიტორიაზე გვაჩვენებს, რომ რეალურად რეგიონული კონფლიქტი უკვე არსებობს, უბრალოდ მას ჯერჯერობით კლასიკური გაგებით კონვენციური ომის სახე მხოლოდ ღაზას სექტორთან მიმართებაში აქვს. და რაც შეეხება იმას, თუ სადამდე მოხდება ესკალაცია, ეს ამ ეტაპზე საკმაოდ რთული საქმეა, ვინაიდან ისრაელსაც და ირანსაც მიუხედავად იმისა, რომ ესაჭიროებათ სენსაციური და ხმაურის მომტანი ოპერაციები, ამავე დროს საკმაოდ ბევრი მიზეზი აქვთ იმისათვის, რომ მასობრივი მასშტაბიანი კონვენციური ომი არ დაიწყონ. და შესაბამისად, ამ ეტაპზე ზუსტი პროგნოზის გაკეთება შეიძლება რთული იყოს, მაგრამ ის კი ცხადია, რომ საბოლოო ჯამში ღია კონვენციურ ომში გადაზრდას ორივე მხარე მაქსიმალურად მოერიტება. ერთადერთი გამონაკლისი შეიძლება იყოს ლიბანთან მიმართებაში, მაგრამ აქაც ჩემი აზრით ჯერჯერობით ძალიან ბევრი რამ საკმაოდ გაურკვეველია და მხოლოდ და მხოლოდ მას შემდეგ გახდება ცნობილი, რაც ისრაელის მხრიდან ერთგვარი ნიადაგის მოსინჯვის ოპერაცია დასრულდება. ბატონო სანდრო, ასე მინდა კითხოთ ფეზიშკიანის შესახებ, აი სწორედ მის ინაუგურაციაზე იყვნენ ლიდერები ჩასული. და უნდა ველოდოთ თუ არა, რომ ფეზიშკიანის გაპრეზიდენტებით რამე შეიცვლება და რაღაც ახალი დაიწყება ირანში. იგივე ვთქვათ, აიათოლას პოზიცია ვიცით ამ საკითხთან დაკავშირებით და ვიცით როგორი შეიძლება იყოს თეირანის პასუხი. როგორ ფიქრობთ, აი ფეზიშკიანის პოლიტიკა ერთ-ერთში გამოიმეორებს იმას, რაც წინა პრეზიდენტების შემთხვევაში იყო? ანუ ის მაინც ერთ პირობულ მართლად დარჩება აიათოლა ხომეინი. ხომეინი. დავიწყოთ იქიდან, რომ არა აიათოლა ხომეინი, არამედ რეჰბერი ხომეინი, ანუ ისლამური რევოლუციის ლიდერი არის ასეთი ოფიციალური, ირანის ისლამური რესპუბლიკის ლიდერი, ასეთია მისი ოფიციალური თანამდებობა და აიათოლა არის ერთ-ერთი სასულიერო რანგი შიიზმში და ესა და სხვა თემაზე ტერმინოლოგიურ არევასთან არ უნდა მივიდეს საქმე. რაც შეეხება პეზეშკიანს და ზოგადად ირანის პოლიტიკურ სისტემას, აქ არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ მიუხედავად იმისა, რომ პრეზიდენტს გარკვეული რეალური ძალაუფლება მართლაც გააჩნია, მისი ძალაუფლება იგივე უზენაეს ლიდერთან შედარებით საკმაოდ შეზღუდულია და უშუალოდ პრეზიდენტისგან რაიმე სახის რადიკალურ ნაბიჯებს საგარეო პოლიტიკასთან მიმართებაში არ დავერ უნდა ველოდოთ. აქ მეორე ფაქტორია ისიც, რომ უზენაესი ლიდერის შემდეგ არც ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია ისლამური რევოლუციის მცველთა კორპუსი, რომელიც ფაქტობრივად ოფიციალური შეიარაღებული ძალების ერთგვარი ალტერნატივა და მის იდეოლოგიური მოსაზრებებით დაკომპლექტებულ ვარიანტს წარმოადგენს და რეალურად რელიგიურ ისტებლიშმენტზე არანაკლებ ძალას ისინი ფლობენ და მეორე შემსხვდავი ძალა, რომელიც პეზეშკიანისთვის საკმაოდ სერიოზული დაბრკოლება იქნება, სწორედ ისინი იქნებიან. და შესაბამისად, თუ კი პეზეშკიანი რაიმე შეცვლის, მან მაქსიმალურად მაქსიმუმ შიდა პოლიტიკაში გარკვეული რაღაცები შეცვალოს, მაგრამ საგარეო პოლიტიკაზე ის არსებული სტატუს-კოს პირობებში რადიკალურ გავლენას ვერ მოახდენს. კი, მისი არჩევა და მისი პრეზიდენტობა შეიძლება მიგვითხრებდეს იმას, რომ რეალურად ირანის ხელისუფლება მართლაც ცდილობდეს ეგრეთ წოდებული რეფორმისტი კანდიდატისათვის გაპრეზიდენტების საშუალების მიცემით დასავლეთთან შედარებით დეესკალაციას, მაგრამ დასავლეთთან შედარებით დეესკალაცია არ უნდა გავიგოთ ისე, რომ ეს ახლო აღმოსავლეთში დეესკალაცია იქნება. სხვა თუ არაფერი, ისრაელის ბოლო პერიოდის ქმედებები უკვე იმ მასშტაბზეა, როდესაც ირანისათვის გარკვეული პასუხისგაცემა ისრაელისადმი უკვე პრესტიჟის საკითხად აქცეული და აქ ირანს ძალიანაც რომ უნდოდეს, გარკვეულ საკითხებში უკან ვერ დაიხევს და ჰანიეს მკვლობაც ერთ-ერთი ასეთი მაგალითია. ასევე მინდა კითხოთ იმ ლიდერების შესახებ, რომლებიც ჩავიდნენ ინაუგურაციაზე. ჩვენ ნახეთ, რომ ჩვენ ქვეყანას იყო უმაღლეს თანამდებობის პირებით წარმოდგენილი ინაუგურაციაზე და შემდეგ პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ რეგიონი იყო უმაღლესი პირებით წარმოდგენილიო. რომ ვისაუბროთ საქართველოსა და ირანის ურთიერთობებზე ბოლო წლების განმავლობაში, როდის იყო ასეთი ჭირო, ასე ვთქვათ, როცა ლიდერები სტუმრობდნენ ერთმანეთს ინაუგურაციაზე ბოლო 30 წლის განმავლობაში, მას შემდეგ რაც საქართველოს დამოუკიდებლობა მოიპოვა?
ჩემი ასაკიდან გამომდინარე, 90-იანი წლები ნამდვილად არ მახსოვს კარგად, მაგრამ რაც მახსოვს, მსგავსი მასშტაბის ვიზიტები არც ისე ხშირი იყო და ბოლო პერიოდში მით უმეტეს აღარ ყოფილა, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც ჯერ კიდევ წინა ხელისუფლება საკმაოდ აქტიურად ცდილობდა ირანთან მიმართებაში დასავლური პოლიტიკური ხაზის გატარებას, მას შემდეგ ირანთან ურთიერთობაც კი ფაქტობრივად ტაბუდ იყო ქცეული, მიუხედავად იმისა, რომ იგივე სავაჭრო ურთიერთობები, ირანიდან ტურიზმი და ასე შემდეგ გრძელდებოდა და შესაბამისად ამ მხრივ ეს ერთგვარ პრეცედენტო მოვლენად შეგვიძლია მივიჩნიოთ ბოლო 15-20 წლის საქართველოს ისტორიაში, მაგრამ რაც შეეხება დანარჩენ რეგიონულ ქვეყნებს, აქ ცოტა სხვა რეალობაა. იგივე მაგალითად სომხეთი, თურქეთისა და აზერბაიჯანის დასაბალანსებლად, მით უმეტეს მას შემდეგ, რაც რუსეთთან მისი ურთიერთობა გაფუჭებულია, უნდა თუ არ უნდა გარკვეულწილად ირანზეცაა დამოკიდებული. შესაბამისად სომხეთს იმის ფუნება არ აქვს, რომ იგივე ირანთან ურთიერთობები, თუნდაც დასავლეთთან ურთიერთობების დათბობის ხარჯზე შეარბილოს, მით უმეტეს რომ დასავლეთის კავკასიური პოლიტიკა ძალიან ბევრ კითხვის ნიშანს ისევ ტოვებს სომხეთისათვის და შესაბამისად სანამ სომხეთს თავი ქუჩში არ ექნება, ირანთან ის არსებულ ურთიერთობას ვერანაირად ვერ დაძაბავს და ვერანაირად ვერ შეცვლის. რაც შეეხება აზერბაიჯანს, აქ მართლობ ვიტყვით, აზერბაიჯანთან მიმართებაში მაინც და მაინც არ დაუკვირვებია ამ საკითხს, მაგრამ რაც შეეხება დანარჩენ რეგიონულ ქვეყნებს, თურქეთისათვის ირანი ძალიან მნიშვნელოვანი ერთი მხრივ სირიის საკითხის გადაწყვეტაში, მეორე მხრივ როგორც ენერგორესურსების მომწოდებელი და მესამე მხრივ ამავე დროს ერთგვარი ბალანსი, რომელიც თურქეთის ტერიტორიაზე და ზოგადად ახლო აღმოსავლეთ სხვა ქვეყნის ტერიტორიაზე გავრცელებულ ქურთულ საკითხს თურქეთთან ერთად თურქეთის სასარგებლოდ გარკვეულწილად აბალანსებს. შესაბამისად თურქეთიც საკუთარი სურვილის მიუხედავად იზოლებული იქნება ირანთან, მეტნაკლებად ეს მეზობლური ურთიერთობა გააგრძელოს. რაც შეეხება ერაყს, სირიას, ლიბანს, აქ შეიძლება ისევ შიდა პოლიტიკური საკითხებია, რადგანაც მიუხედავად ბოლო პერიოდში განკუთვნილ შეცვლილი სტატუს კვოსი, აქ საკმაოდ მნიშვნელოვანი შიიტური მოსახლეობა არსებობს სამი ქვეყანაში, ხოლო სირიის შემთხვევაში უშუალოდ ხელისუფლება ფაქტობრივად ირანზეა დამოკიდებული საკუთარი ძალაუფლების შენარჩუნებისათვის და აქ არჩევანზე მეტად უფრო ირანის კეთილგანწყობის შენარჩუნებისაკენ მიმართულ სავალდებულო ნაბიჯებთან ჰქონდა საქმე.